ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად. მოგესალმებით, უსმენთ რადიო მაესტროს. თბილისის დროით 18 საათია. რადიოაქტიური ზონის დრო დადგა. ჩვენს ეთერში სტუდიაში მუშაობთ თამარ გონტი და ანა ლაპიაშვილი და სანამ გადაცემის მთავარ თემაზე გადავიდოდეთ, ტრადიციულად გაგაცნობთ დღის სხვა სიახლეებს. მოგესალმებით. აბაშიძე კარასინის შეხვედრა მორიგი პოლიტიკური მღელვარების საფუძველია საქართველოში, ეს იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში არაერთი მიმართულებით საკმაოდ მღელვარად ვითარდება პროცესები. საუნივერსიტეტო სკანდალი, ტელეკომპანია მაესტრო და კითხვები ხელისუფლების მიმართ ამ საქმეში, ასევე ფარული ჩანაწერები და ოკუპირებული რეგიონის მიმდებარედ გამწვავებული პროცესები. ამ თემებს ჩვენ მიმოვიხილავთ, თუმცა იქამდე აბაშიძე კარასინის შეხვედრა, რომელიც უკვე დასრულდა, ორი დიპლომატის საუბარი დახურულ კარს მიღმა არც თვლად დიპლომატიური წინარე საჯარო განცხადებებით დაიწყო. კარასინის ნათქვამი მუქარად შეფასდა თბილისში. როგორ შეიძლება ორი სახელმწიფოს პრეზიდენტების შეხვედრაზე იყოს საუბარი იმ ვითარებაზე, როდესაც თითქმის ყველა ქართველი პოლიტიკოსი ყველა მომაკვდინებელ ცოდვაში რუსეთს ადანაშაულებს? ესქვა კარასინმა მისივე თქმით, დღეს არსებულ ვითარებაში ამ საკითხზე საუბარი შეუძლებელია. გრიგორი კარასინის განცხადებითვე რუსეთი საქართველოსთან ამ ეტაპზე სავიზო რეჟიმს ვერ გააუქმებს. ლავროვის მოადგილეს არც მოსალოდნელი არჩევნები დავიწყებია. დღეს მთავარი საფრთხე საქართველოში საპარლამენტო არჩევნების მოახლოვება და აშკარად მზარდი ანტირუსული რიტორიკაა, თქვა მან. და მისივე თქმით, ანტირუსული რიტორიკა ისმის თბილისშიც და საერთაშორისო პლატფორმაზეც. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინეხიდაშელი გააკრიტიკა. პრაღაში საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალურ წარმომადგენელთან ზურაბ აბაშიძესთან შეხვედრამდე მან ქართველ ჟურნალისტებთან საუბარში განაცხადა, რომ ყველა პოლიტიკოს სურს გამახულოს ყურადღება იმაზე, რომ ისინი ყველაზე პატრიოტები არიან და ხისტი მებრძოლები რუსული ექსპანსიის წინააღმდეგ. კარასინი მოკლედ ქართულ პოლიტიკოსებს უწუნებს განცხადებებს. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა მსოფლიოს მოუწოდა, რომ ცივილიზებული მსოფლიო უნდა გაერთიანდეს რუსული საფრთხის წინააღმდეგ. ნორმალურ საზოგადოებაში ასეთ განცხადებებს არ პატიობენ. ჩვენ თავს ვიკავებთ, მაგრამ ჩვენს მოთმინებასაც აქვს საზღვარი, აღნიშნა კარასინმა. თინეხიდაშელზე საუბრისას საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტზე აწყობილი ურთიერთობა იქნება ის, რის შემდეგაც შესაძლებელი გახდება ურთიერთობის სრული ნორმალიზება, ასე პასუხობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის გრიგორი კარასინის განცხადებას, რომელიც მიიჩნევს, რომ საქართველოში ანტირუსული რიტორიკა გაიზარდა. თინეხიდაშელის პასუხი არ მოგვისმენია, თუმცა იყო რესპუბლიკელების პოზიცია დღეს საკანონმდებლო ორგანოში დაფიქსირებული. თამარ ხიდაშელმა გრიგორი კარასინის განცხადებას სრულიად ხედური მოსაზრება უწოდა. პარლამენტის ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერმაც გააკრიტიკა ეს პოზიცია. გეავოლსკიმ კარასინის განცხადება აგრესიულად შეაფასა. როგორც ვოლსკიმ ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, კარასინის მიერ გაკეთებული ეს განცხადება ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევის ნიშნებზე მიუთითებს. კარასინის განცხადებას უმცირესობის წევრებიც გამოეხმაურნენ და რა თქმა უნდა, მათი კრიტიკა კიდევ უფრო მწვავე იყო, ვიდრე უმრავლესობის მხრიდან. მაშინ, როდესაც ქართულ ოცნებაში გრიგორი კარასინის განცხადება ასე მწვავედ შეფასდა, ნაციონალური მოძრაობისთვის მიუღებელი აღმოჩნდა ამ განცხადების მიუხედავად გამართული შეხვედრა. ჩიორა თაქთაქიშვილი ფაქტს სკანდალს უწოდებს. თავმოყარე ქვეყნის პრემიერ-მინისტრს დაუყოვნებლივ უნდა გამოეწვია უკან აბაშიძე და ამ განცხადების საფუძველზე დაუყოვნებლივ უნდა გაეუქმებინა ეს ფორმატი, რომელიც მხოლოდ რუსული მხარისთვის არის მომგებიანი და ოკუპანტის წინაშე საქართველოს დამცირებას ემსახურება. ასევე დაუყოვნებლივ უნდა მოეთხოვა ჟენევის ფორმატში ჩვენი პარტნიორის საერთაშორისო ორგანიზაციების და ამერიკის შეერთებული შტატების მიერ პუტინის ამ მუქარის დაგმობა. კვირიკაშვილი ამის ნაცვლად კბილად შეირგო კარასინის მუქარა, აღნიშნავს ჩიორა თაქთაქიშვილი, და შესაბამისად ამასთან დაკავშირებით კრიტიკული იყო თავისუფალი დემოკრატების პოზიციაც. ზურაბ აბაშიძის კომენტარი სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ქართულ მედიაში პრაღაში გამართული შეხვედრის დასრულების შემდეგ, სადაც აბაშიძე ამბობს: მე დამრჩა ასეთი განწყობა, რომ ჩვენი შეხვედრის ტონალობა იყო საქმიანი, ჩვენ საკმაოდ დეტალურად ვისაუბრეთ ყველა საკითხზე და რამდენიმე თემასთან დაკავშირებით წინ გადავდგით ნაბიჯი, რაც შეეხება ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენ სავაჭრო ურთიერთობებს, იქ რამდენიმე საკითხზე წინ წავიწიეთ, ამბობს ზურაბ აბაშიძე იმ ღელვარების მიუხედავად, რომელიც თბილისში და არა მხოლოდ თბილისში იყო პოლიტიკური პარტიების მხრიდან. და უნდა აღინიშნოს, რომ ზოგადად, თუ კი სხვა აზრთა სხვადასხვაობა ხოლმე აბაშიძე კარასინის შეხვედრებთან დაკავშირებით, კარასინის განცხადებებმა დღეს ერთსულოვნად გამოიწვია პროტესტი ქართულ აქტიურ პოლიტიკურ სივრცეში.
და გადავიდეთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემაზე. ეს უკავშირდება მაესტროს, ორი სასამართლო, ორი გადაწყვეტილება, ერთი სხდომათა დარბაზი და ერთი მოსამართლე. იქნება თუ არა გადაწყვეტილება ერთი და იგივე შედეგით დასრულებული. ტელეკომპანია მაესტროსთან დაკავშირებულ ორ სხვადასხვა სარჩელზე სასამართლო ერთ დღეს 2 საათიანი შუალედით ჩაინიშნა. 25 მარტს 14 საათზე სავაჭრო ნიშანთან დაკავშირებული პროცესი გაიმართება, 16 საათზე კი მოსამართლე ეკა აკობიას და მამუკა ღლონტის სარჩელს განიხილავს. მაესტროს დამფუძნებლები გია გაჩიჩილაძეს იმ 25%-იანი წილის კანონიერი კუთვნილების დადგენას ითხოვენ, რომელიც მათი ინფორმაციით უცნობმა 2011 წელს გაყიდა, რომლის საფასურადაც მან 1 მილიონი აიღო, თუმცა თავად გია გაჩეჩილაძე ამას უარყოფს. გარემოება, რომელიც სადაო საკითხს ბუნდოვანს ხდის, ის დაკარგული დოკუმენტია, რომელიც საჯარო რეესტრიდან გაქრა, როგორც მოსარჩელე მხარე აცხადებს. რაც შეეხება თავად მაუწყებლობას, ტელევიზია დღეს ლოგოს და სახელის გარეშე ეთერში გადის, თუმცა შესაძლოა უსახელო ტელევიზია მალე სულ რაღაც ორი გახდეს. ბარჩო კიკაბიძის ტელეკომპანია მაესტრო 24 მაუწყებლობას M24 სახელწოდებით გააგრძელებს. კიკაბიძის ტელეკომპანია მაესტრო 24 მაუწყებლობას ამ ფორმატში, თუმცა TV11-ის სიხშირეზე განაახლებს და როგორც კომპანიის დამფუძნებელი კიკაბიძე ამბობს, M-Investment-თან მან გააფორმა ხელშეკრულება და ტელეკომპანია M24 მაუწყებლობას ძველი შენობიდან განახორციელებს. ანუ იქიდან საიდანაც დღეს სწორედ ლოგოს გარეშე მაუწყებელი მაესტრო მაუწყებლობს. ბაჩო კიკაბიძე მარეგულირებელი კომისიისთვის უკვე სამაუწყებლობის წარდგენასაც გეგმავს. რაც შეეხება თანამშრომლებს, ამასთან დაკავშირებით ის განმარტავს, რომ M24-ში მუშაობენ ისინი, ვინც მაესტროდან წასვლის გადაწყვეტილება მიიღო. როგორც ცნობილია, თბილისის საქალაქო სასამართლომ ლევან გაჩეჩილაძის სარჩელის საფუძველზე ბაჩო კიკაბიძე სახელწოდება მაესტროს გამოყენების უფლება აუკრძალა და სწორედ ამ გადაწყვეტილებით ხსნის ბაჩო კიკაბიძეც და ბაია გადაბაძეც და ის ადამიანები, ვინც კვლავ მუშაობენ სწორედ ამ ლოგო ტელევიზიაში და არიან პასუხისგებელ თანამდებობებზე, ან იყვნენ პასუხისგებელ თანამდებობებზე, რომ ლოგოს და სახელის მოხსნა სწორედ ამ სასამართლოს გადაწყვეტილებით მოხდა, რომელიც უკავშირდება ლევან და გია გაჩეჩილაძეების სარჩელს. და მეორე მხარეზეც მივაწოდოთ ჩვენს მსმენელს ინფორმაცია. ŠPS სტუდია მაესტროს გენერალური დირექტორის ლევან გაჩეჩილაძის სახლში ტელეკომპანიის თანამშრომლებსთან უკვე შეხვედრა დაიწყო. 5 საათზე იყო ჩანიშნული ეს შეხვედრა და მასთან სახლში უკვე იმყოფებიან, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, მაესტროს ზოგიერთი თანამშრომლები, ანუ ის ნაწილი თანამშრომლების, რომლებიც მასთან გეგმავენ ურთიერთობების გაგრძელებას და მუშაობის გაგრძელებას აპირებენ სწორედ ლევან გაჩეჩილაძესთან. ორი ჟურნალისტი იმყოფება და ტექნიკური სამსახურის წარმომადგენლები, ასევე იქ იმყოფება ერთ-ერთი დამფუძნებელი ლევან ჩიკვაიძე, რომელმაც წილი სწორედ გია გაჩეჩილაძეზე გაასხვისა. შეხვედრის დაწყების წინ კი ბაია ზაგანიამ, არხის ერთ-ერთმა თანამშრომელმა განაცხადა, რომ მის მიმართ ზეწოლა განხორციელდა და ამასთან დაკავშირებით იქნებოდა დეტალურად საუბარი. მისივე თქმით, ტელეკომპანიის გენერალურ დირექტორთან საუბარი მომავალ გეგმებზეც იქნება, თუმცა წინა შეხვედრისთვისაც იყო დაანონსებული ეს, იქნება რა დღეს კონკრეტული გეგმა, უკვე საზოგადოებისთვის ცნობილი, თუ ეს მხოლოდ შესაძლოა დახურულ შეხვედრაზე იყოს თქვათ განხილული, ეს ჯერჯერობით უცნობია, შეხვედრა ჯერ არ დასრულებულა. თუმცა გაჩეჩილაძე დაწყებამდე შეხვედრისა აცხადებდა, რომ ის გაარკვევს, ვის რა პრობლემა აწუხებს და სწორედ ამ ფაქტების დადგენას აპირებდა, თუ როგორ დაადგენს და რაზე ისაუბრებენ, ეს უკვე ალბათ შეხვედრის შემდეგ გახდება ცნობილი. და გადავიდეთ, ეს ცნობილი არის ასევე ის, რომ რადიო მაესტროს პროექტი ვასილ ოდიშვილის აბები დაუბრუნდება M24-ს, ანუ ილია კიკაბიძის კომპანიაში შეთანხმების საფუძველზე, სწორედ ეს პროდუქტი კვლავ სატელევიზიო ეთერში დაბრუნდება. თავად ვასილ ოდიშვილმა განმარტა, რომ ის პროდუქტი, რომელიც მაესტროზე შეჩერდა და მოგვიანებით უკვე დაახლოებით ერთ კვირაში აღდგა რადიო მაესტროს ეთერში და ინტერნეტ სივრცეში ვრცელდებოდა ვიდეოს სახით, იმ დროში, რა დროც დაჭირდება მის აღდგენას, შესაბამისი ტექნიკური თუ სხვა დეტალების მოგვარებისთვის დაუბრუნდება სატელევიზიო ეთერს. ანუ თარიღი ცნობილი არ არის, თუმცა როგორც ჩანს, ილია კიკაბიძე უკვე აქტიურად მუშაობს იმისათვის, რომ ტელევიზია M24, რომელიც მაესტრო 24-ის ეთერში მაუწყებლებს, სულ მალე გავიდეს ეთერში. და გადავიდეთ უკვე გადაცემის თემაზე, რომელზეც დღეს უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ეს არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და მის გარშემო განვითარებული მოვლენები. დღეს სტუდენტთა ორი ჯგუფის აქციები ისევ განახლდა. მოთხოვნები უცვლელია, თუმცა დღეს მოვლენები რექტორის გადადგომის მოთხოვნის კუთხით უფრო აქტიურად განვითარდა. სანამ მივყვებით თანმიმდევრულად, თუ როგორ ვითარდებოდა დღის განმავლობაში, ბოლო ინფორმაციას მოგაწვდით. ამ დროისთვის აუდიტორია 115-ის წარმომადგენლები თხოვენ სამართალდამცავ ორგანოებს, რომ ისინი მობილიზდნენ თესავსთან
გაიხსნა, რადგან მათ აქვთ ინფორმაცია სხვადასხვა წყაროებზე დაყნობით, რომ თვითმმართველობის წევრები აპირებენ შტურმით აიღონ შენობა და სწორედ სამართალდამცავ ორგანოებს სთხოვენ, რომ გაამაგრონ ყველა შესასვლელი სახელმწიფო უნივერსიტეტში, რათა თვითმმართველობის წევრებმა ვერ მოახერხონ აუდიტორია 115-ისკენ დაძრო. თუმცა რამდენად სწორია და რამდენად საფუძვლიანია ეს ინფორმაცია, რომელიც აუდიტორია 115-ის წარმომადგენლების წყაროებს ეყნობა, ნუ ამ დროისთვის უცნობია. ეჭება ამ წუთისათვის არსებულ ვითარებას ვლადიმერ პაპავამ, როგორც ცნობილი არის, თამარ სანიკიძესთან შეხვედრა სულ რამდენიმე წუთის წინ დატოვა და ის ამ შეხვედრაზე მხოლოდ რამდენიმე წუთით გაჩერდა. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიურ საბჭოს ხვდება. განათლების სამინისტროში იმართება ეს შეხვედრა და როგორც ჩანს სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ვლადიმერ პაპავა ამ შეხვედრას ბოლომდე არ დაესწრო. რა გახდა მისი დროზე ადრე ამ სხდომიდან გამოსვლის მიზეზი, ამასთან დაკავშირებით დეტალებს ალბათ უფრო მოგვიანებით გავიგებთ, თუმცა იქამდე თამარ სანიკიძე რა კომენტარს აკეთებს გეტყვით მოკლედ. ის ამბობს, რომ დღეს არ არის უკეთესი მდგომარეობა, მაგრამ ეს უკეთესი მდგომარეობა შესაძლებელია გადაიზარდოს ან უარეს მდგომარეობაში ან პირიქით და ამიტომ უნდა წავიდეს სიტუაცია განმუხტვისაკენ. მინისტრი ამბობს, რომ არის მიზეზი და მიზანი დღევანდელი შეხვედრის სწორედ ის, რომ საკითხებზე მსჯელობა მოხდეს და პროცესების დეესკალაცია რამენაირად მოხერხდეს. თუმცა როგორ მოხერხდება, საინტერესოა, იმიტომ რომ დღეს რამდენადაც მედიით გავრცელდა ინფორმაცია, თვითმმართველობის წევრებმა ულტიმატუმი წაუყენეს თესეუს რექტორს ლადო პაპავას, მას მისცეს კონკრეტული დრო იმისთვის, რომ მას დაეტოვებინა რექტორის თანამდებობა და აეღო პასუხისმგებლობა იმ ვითარებაზე, რაც უნივერსიტეტში განვითარდა. თუმცა ლადო პაპავამ დროის გასვლის შემდეგ გააკეთა განცხადება, რომ ის არაპირებს თანამდებობის დატოვებას და არაპირებს ულტიმატუმების ენაზე საუბარს და არ აპირებს, რომ სტუდენტების მხრიდან გამოცხადებულ ულტიმატუმს დამორჩილდეს და დატოვოს დაკავებული თანამდებობა. იყო არგუმენტები ისიც, რომ არ არის არჩეული კანცლერი და იმ შემთხვევაში თუ კი რექტორიც გადადგება თანამდებობიდან, მაშინ უნივერსიტეტში ისედაც პრობლემური სიტუაცია სრულ ქაოსში გადაიზრდება. პარალელურად აუდიტორია 115-ის წევრები პროფესორ მასწავლებლების მიერ შექმნილ საინიციატივო ჯგუფის წევრებს შეხვდნენ და როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ პროფესორებმა განაცხადეს, მათ სტუდენტებთან უნივერსიტეტის პროცესებთან დაკავშირებით ისაუბრეს. ამბობენ, რომ აუცილებელია ჩიხიდან გამოსვლა და საჭირო არის, რომ დაპირისპირებული მხარეები ერთმანეთის პირისპირ დასხდნენ და კონკრეტულ შედეგებამდე მივიდნენ. თუმცა უნდა აღინიშნოს ის, რომ გამთენიისას 6 საათამდე გრძელდებოდა მოლაპარაკებები, მაგრამ ჯერჯერობით უშედეგოდ მომავალი შეხვედრაც დაიგეგმა, თუმცა უცნობია ის იქამდე პროცესები რამდენად შენარჩუნდება შვიდ გარემოში და რამდენად თქვა შესაძლებელი იქნება, რომ კომპრომისებზე წავიდნენ მხარეები, იმიტომ რომ ასე ცალ-ცალკე მედიასთან ყოველ შემთხვევაში მათი პოზიციები საკმაოდ მკაცრი და ურყევია. და პრემიერ-მინისტრმა გააკეთა დღეს კიდევ ერთი განცხადება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გარშემო განვითარებულ მოვლენებზე. მე გაგაცნობთ მის განცხადებას. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტების აზრი და მათი აზრი აუცილებლად უნდა იქნეს გათვალისწინებული იმ რეფორმებში, რომელიც არის შემადგენელი ნაწილი ჩვენი მთავრობის ახალი 4-პუნქტიანი გეგმის. როგორც უნივერსიტეტი, ასევე საქართველოს უმაღლესი განათლების სისტემა საჭიროებს ფუნდამენტურ ცვლილებებს და რა თქმა უნდა ვიზიარებ ერთის მხრივ სტუდენტების პროტესტს ამის თაობაზე, მაგრამ მეორეს მხრივ არ შეიძლება სიტუაციის ესკალაციით და ასეთ დაძაბულ რეჟიმში რაიმე გადაწყვეტილების მიღება. მას შემდეგ, რაც დაწყნარდება სიტუაცია, მინდა ვთხოვოთ ჩემს შვილებს, ჩვენს ახალგაზრდებს, რომ გავატაროთ ის ცვლილებები, რომელსაც ისინი ითხოვენ და მე აბსოლუტურად ვიზიარებ მათ სულისკვეთებას. უმაღლესი განათლება საჭიროებს ფუნდამენტურ ცვლილებებს, ჩვენ მზად ვართ უბრალოდ ამას ჭირდება დრო და ამას ჩვენ გავაკეთებთ, განაცხადა გიორგი კვირიკაშვილმა. ორი დაპირისპირებული მხარე დღეს ერთმანეთის პარალელურად მართავდა აქციას. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლები კი რექტორის გადადგომას დაუშვებლად მიიჩნევენ, მათ სპეციალური მიმართვის ტექსტიც გაავრცელეს, რომელიც აღნიშნავს, რომ ისინი არიან შეშფოთებულები ბოლო დღეებში უნივერსიტეტში განვითარებული მოვლენების გამო და აღნიშნავენ, რომ დაპირისპირება უკვე უკიდურეს ზღვარზეა და სიტუაციისას დაუშვებლად მიაჩნიათ ლადო პაპავას გადადგომა. აკადემიური საბჭო კი სტუდენტებს და პროფესორებს მიმართავს, რომელშიც ისინი აღნიშნავენ, რომ თამარ რამაზ ქურდაძემ განუცხადა მედიას, რომ საბჭოს წევრებმა 11 ადამიანმა 15-დან მოაწერეს ამ განცხადებას ხელი და მასშია მითითებული არის, რომ შექმნილ ვითარებაში ერთადერთი გამოსავალი სწორედ კონსტრუქციული დიალოგის გაგრძელება და აუცილებელი არის, რომ მოსაზრებები იყოს შეჯერებული. ფაქტია, რომ ყველა მხარე და ის ადამიანები, რომლებიც არ წარმოადგენენ მხარეს, თან ხვდება, რომ საკითხი როგორმე უნდა იყოს დარეგულირებული და კონსტრუქციულ ფორმატში გადასული, თუმცა რამდენად არის ამ მზაობა, რომ რომელიმე მხარემ დათმობა, ვთქვათ, დათმობაზე წავიდნენ, ეს უცნობია არის, იმიტომ რომ ამ დღეების განმავლობაში უკვე თითქმის კვირა რომელიმე მხრიდან
არა თუ დეესკალაციაკენ მიმართულება, არამედ პირიქით ხედავთ მოთხოვნების რაოდენობის გაზრდას და კიდევ უფრო სიტუაციის დაცაფვას. აუდიტორია 15 წევრები პირდაპირ ამბობენ, რომ ისინი თვითმართველობის წევრებთან არაპირებენ მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომაზე. ისინი ამბობენ, რომ აბსოლუტურად არ აქვს აზრი მოლაპარაკებას, რადგან მოთხოვნები არის ძალიან რადიკალური და უკან დასახევი გზა მათ არ დარჩათ. რაც შეეხება შიმშილობას, დღეს თვითმართველობის წევრები აცხადებდნენ, რომ ამ ეტაპზე შიმშილობდა მხოლოდ პრეზიდენტი სტუდენტური თვითმართველობის შალვას აბაური, თუმცა მას შემდეგ რაც ულტიმატუმი დაუყენეს ლადო პაპავას და მან უარი განაცხადა ამ ულტიმატუმის შესრულებაზე, თვითმართველობის წევრების განცხადება იყო, რომ მაშინ შალვას აბაურს უკვე თვითმართველობის სხვა წევრებით შეუერთდებოდნენ. ამ ეტაპზე ცნობილია ისიც, რომ ხუთი პროფესორი შიმშილობს საპირისპირო მოთხოვნით, ამჯერად ისინი თანადგომას უცხადებენ რექტორს და თვლიან, რომ მან არ უნდა დატოვოს დაკავებული თანამდებობა, რადგან ეს კიდევ უფრო მეტ დეესკალაციას გამოიწვევს ვითარების, იმ ვითარების, რაც უკვე შექმნილია და უფრო მეტ არეულობას შექმნის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. რა მდგომარეობა აუდიტორია 15-ის მიმართულებით? ამასთან დაკავშირებით ჩვენს ეთერში ისაუბრებს ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი, ნათია ხარჩილაძე, რომელიც აუდიტორია 15-ის ერთ-ერთი წარმომადგენელია ოდნა მოგვიანებით, თუმცა მანამდე ჩვენს ეთერში სხვა სტუმარი ჩაგვერთვება. პროფესორი საინიციატივო ჯგუფის წევრი დიანა ძიძიგური იქნება რადიო მაესტროს ეთერში, რომელიც განმარტავს დღეს რა ხდება უნივერსიტეტში, რამდენად ექნება უკვე სწავლას პრობლემა და რამდენად არსებობს იმის რისკი, რომ სტუდენტები რომლებიც უმაღლეს სასწავლებელში განათლებას უნდა იღებდნენ, რეალურად სასწავლო პროცესი ჩაეშალოთ. ქალბატონ დიანა უკვე ხაზია, მოგესალმებით ქალბატონ დიანა, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. პირველ რიგში დღეს თქვენს მიერ გავრცელებულ განცხადებასთან დაკავშირებით გითხოვ და შესაბამისად იმ პოზიციაზე, რომელიც თქვენ გაქვთ. როგორ ფიქრობთ, ყველა მხარე თანხდება ფაქტია უნივერსიტეტში მყოფიც და გარედან ამ ყოველფრის შეფასებელიც, რომ აუცილებელია როგორმე ეს სიტუაცია გამოსავლამდე მივიდეს. თქვენი შეფასებით რა არის გამოსავალი, რომელი მხარის მხრიდან უნდა იყოს დათმობა და დგას თუ არა საჭიროება რექტორის გადადგომის? დიდი მადლობა შემოხმიანებისთვის. ჩვენ უნივერსიტეტში დღეს, ჩვენ ალბათ უკვე იცით, შეიძლება უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლები საერთო კრება ჩავატარეთ, შევქმენით საინიციატივო ჯგუფი აკადემიური პერსონალით დაკომპლექტა და დავიწყეთ თანამშრომლობა სტუდენტებთან. შევხვდით როგორც ერთ მხარეს, სამწუხაროდ ძალოიცე საუბრობ, შევხვდით მეორე მხარეს, ამ სუჩი დავწოვეთ მეორე მხარე და გამოვედით ისევ პირველ ნაწილთან სტუდენტებისაც. მათი მოთხოვნები იცვლება თუ არა და თუ არსებობს თქვათ რომელიმე მხრიდან ამ შემთხვევაში დათმობაზე წასვლის რაღაცა, თუნდაც ნაპერც გამოცდათ იმედისაც ვიცხრათ, რომ დათმობაზე მოდის რომელიმე მხარე, ძალიან მარტივად არცერთი მხარე არ მოდის, მაგრამ ჩვენთან დიალოგისთვის ორივე მხარე არის მზად. ეხლა ჩვენ გვაქვს მცდელობა დავანახოთ მთელ საქართველოს, ჩვენ უნდა შევიკრიბეთ, რომ უნივერსიტეტი არ არის მხოლოდ ერთი მუჭა ან სტუდენტის ან პროფესორის საკუთრება. უნივერსიტეტი ზოგადად არის როგორც პროფესორების, ისე სტუდენტების ერთობა. აქედან გამომდინარე, ჩვენ დაძრობდეთ დავინახეთ, რომ სიტუაცია იყო ჩიხში და აბსოლუტურად უკონტროლო პროცესები დაიწყო, ჩვენ გადავწყვიტეთ ჩვენ თავზე აგვიყო რაღაცა. ყოველ შემთხვევაში მცდელობა იმისა, რომ რაღაცა ავირიდოთ, რომ არ მოხდეს ისე, რომ ჩვენი შვილები ან ერთი მხრიდან ან მეორე მხრიდან და ჩვენი სტუდენტები მძიმე სიტუაციაში არ აღმოჩნდნენ. მცდელობა გესმის, ახლა ახალგაზრდები არიან და ზოგი შეურაცხყოფილია, ზოგს ნდობა აქვს დაკარგული, ზოგი ცოტა შეიძლება აგრესიულიც არის ან ნაკლებად აგრესიულია, მაგრამ მარტივად არა, მაგრამ ჩვენ მათ ცხოვრებს შევთავაზეთ თანამშრომლობა. თანამშრომლობაზე მოდის ორივე მხარე, მაგრამ რაღაცა დრო ითხოვეს ისთვის, რომ ჩამოყალიბდნენ და გამოყონ თავიანთი წარმომადგენლები. აი ახლა ამ რეჟიმში ვართ. ჩვენ თვლით აკადემიური პერსონალი და დიდი ნაწილი უნივერსიტეტის, რომ რექტორის გადადგომა ახლა გამორიცხული უნდა იყოს, იმიტომ რომ ქაოსის შექმნის დინამიკა წუყვება. არ არის ერთი ადამიანის პრობლემა აქ. პრობლემა არის ძალიან დიდი, ის რაც ეხება განათლების კანონს. ყველაფერი ეს ხდება იმიტომ, რომ რაღაცა თავის დროზე არასწორად იყო გაწერილი და როდესაც ჩვენ თავის დროზე ვითხოვდით პროფესურა ამ ცვლილებებს ნუ გაატარებთ, არ ვიყავით შესმენილები. ეხლა ჩვენ ძალიან იმედით უყურებით ახალ ხელისუფლებას, რომ მოვიდონე და ამ კანონში ცვლილებების შეტანის საშუალება შეგვეჩქნებოდა. ძალიან რთულად მიდის ეს, არ მიდის მარტივად
ბავშვებს კი არა ჩვენ ძალიან გვაღელვებს. პირველში ეს ჩვენ გვაღელვებს. სტუდენტები დღეს არიან ხვალ სხვა სტუდენტი მოდის და თავარი ჩვენა ვარ და პროფესორა რომლებსაც ყველაზე მეტად გვაღელვებს ამ თვალსახედის მთავარი რომ ყველაზე მეტად გვაღელვებს ესა და ამიტომ რექტორის გადადგომაზე ეხლა ნამდვილად არ შეიძლება საუბარი გამორიცხულია ამ დათმობაზე მიდიან თვითმართველობის წარმომადგენლები დღეს ულტიმატუმი წარმართველობა გადავიდა როგორც დაგვიზგნენ გადავიდნენ მეორე კორპუსში დაცალეს პირველი კორპუსი პირობა მოგცეს მე ხმამაღლა ვამბობ მინდა რომ ეს გააჟღეროთ ნამდვილად იმიტომ რომ თუ ისინი სიტყვას გატეხენ ეს იქნება ძალიან ცუდი აქ მაგრამ იცით რა არის პროვოკატორის ბევრი ამბავშემა მოგცეს პირობა რომ ექცელზე წარმოაწყობენ პირველ კორპუსში შემოჭრაზე არც კი ფიქრებენ არავითარი თავდასხმები არ იქნება თვითმართველობა მამის პირობა მოგცა თუმცა იცით რა არის მე მაგ ერთი რამის ჩვენ გვეშინია ერთადერთი იმის რომ გარედან ძალიან გვაწვევიან პროვოკატორები და სხვადასხვა უნივერსიტეტის წარმომადგენლები მე მივმართავ მთელ საქართველოს ყველა უნივერსიტეტის წარმომადგენელს ცოტა ხანი დაგვანებეთ თავი როდესაც გაგვიჭირდება და ჩვენ ვიტყვით რომ ჩვენ ვერ ვმართავ და ჩვენ ვერაფერს ვერ უკეთებთ დედა უნივერსიტეტს მაშინ ჩვენ თვითონ დაგიძახებ და გთხოვთ დახმარებას უმორჩილესად მივმართავ ყველა უმაღლესი სასწავლებლის როგორც თვითმართველობის ისე პროფესორ მასწავლებლებს ცოტა ხანი დაგვაცადეთ დედა უნივერსიტეტში ჩვენ თვითონ მოგვეცი საშუალება და ნუ გვიგზავნით ადამიანებს მე არ ვიცხარ არც უნივერსიტეტს არ ვასახელებ მაგრამ დღეს მე თვითონ ნახე ერთი უნივერსიტეტის წარმომადგენელი რომაც მათქვა რომ მშვიდობიანად მოვიდა გუშინ იყვნენ ნამდვილად სულ უცხო სტუდენტები და დავითხოვეთ ისინი როგორც იქნა ანუ ძალიან ხო თქვენ გააჟღერეთ რომ დაგვანებოთ ცოტა ხანი თან მოგცეს საშუალება ჩვენ სტუდენტებს ვიუწიეთოთ შეიძლება მე ვერ ვიტყვი რომ 100%-იანად ყველაფერი დღეს და ხვალ დაალაგდება ეს არ არის მარტივი პროცესი გესმით ხო? კაპიტან დიანა ახალგაზრდები არიან ემოციები საკითხს როგორც კონკრეტულად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების პროფესორ მასწავლებლების და მასთან დაკავშირებული კანონის პრობლემას თუმცა ეს საკითხი ალბათ ბევრი დამეთანხმება იმაში რომ მხოლოდ სახელმწიფო უნივერსიტეტის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამინისტროს დაწყებით შესაბამისად ეს ადამიანები ალბათ ამიტომ არიან ჩართულები. უბრალოდ მე მაინტერესებს თქვენი პოზიციიდან გამომდინარე ეს დროებით თვლით რომ აუცილებელია მათი თქვა გვერდზე გაწევა უცხო სტუდენტების და ხომ არ ფიქრობთ რომ ეს თქვა ვინმეს მხრიდან არის მართული? თუნდაც ამ სტუდენტების შემოერთება რომლებიც არ არიან სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები, იმიტომ რომ ბევრი ასეთი მოსაზრება გამოიყო და თქვენი პოზიცია მაინტერესებს ამ მიმართულებით. ფიქრარი ხა მე თავსახად ვინ ვის მე არის მართული ამაზე რომ ლაპარაკი დავიწყო ნამდვილად არ ვიცნები მასალი იმიტომ რომ მაგრამ ამას არ გამოვრიცხავ უნებრივი არაფრის გამორიცხვა მე ხა არ შემიძლია მაგრამ ასევე არ შემიძლია თავსახად თქვა რომელი მხარე ვისის არის მართული იმიტომ რომ მე ამის ფაქტები დამადასტურებელი ესეთი სამართლებრივი არაფერი არ გამაჩნია ხელზე ხო თუმცა საუბარში ის ნამდვილად ჩანს კარტოლი და ინფორმაცია და საუბარი ამაზე მიდის და რაც მე ვიცი ისე ისე სულიად საქართველოს ვინ საიდან შეიძლება იყოს მართული მე ახლა არაფერს ახალს ამასთან დაანც რომ მოვინდობა ვერ გეტყვით მაგრამ ფაქტი არის ერთი რომ კი რასაკვირელია ეს არ არის მარტო ჩვენი თვითმართველობის პრობლემა ეს არის ყველა უნივერსიტეტში არსებული მეტნაკლებად პრობლემა და ამიტომ ისინი ცდილობენ რომ თითქოს გადაიქცეს ამ მაგრამ მოდით ისე რა თუ ეს არის საყოველთაო პრობლემა მოდი და შეკრიბეთ ეს ყველა უნივერსიტეტის წარმომადგენელი და გავხადოთ ეს საყოველთაო მსჯელობის საგნად უნივერსიტეტში შემოვარდნით. ესეთი საკითხები არ გადაწყდება რა. ჩვენ სტუდენტებსაც ძალიან დიდი მდგომარეობაში აყენებენ. სულ არის შესაძლებელი, აი ხა დავდივართ ერთი ჯგუფიდან მეორეში, გადავდივართ პროფესორები და რას ვისმენ? სულ ისმის პროვოკაციული განცხადებები. აი მოდიან ისინი, აი მოდიან ესენი, გააჩერდეს ყველა. გააჩერდეს უმორჩილესი ხოვნა მაგელია ყველა შესაბამისი უფლებებისთან. კანონდიანა, შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით პრემიერმა რამდენჯერმე გააკეთა განცხადება? განათლების სამინისტროში იყო შეხვედრები. ხო, თუნდაც მესმის. გესმით ჩემი ხმა? ეხლა მესმის. ცოტა ნელა მითხარი. დიახ, პრემიერ-მინისტრმა შექმნილ ვითარებასთან რამდენჯერმე გააკეთა განცხადება. განათლების სამინისტროში შედგა შეხვედრა, თუმცა თქვენ ხართ ის ადამიანი, ვისაც უშუალოდ ჰქონდა სტუდენტების ორივე ჯგუფთან შეხვედრები და თქვენ იცნობთ ორივე მხარის პოზიციას. ამ ეტაპზე იმისთვის, რომ მოხდეს ვითარების დეესკალაციის თავიდან არიდება, რა შეიძლება გახდეს საფუძველი იმისა, რომ დაწყნარდეს ეს მდგომარეობა?
რასაკვირველია, პირველში ამ სტუდენტების ნება უნდა იყოს რაღაც უნდა დავთმოთ, ხო? აი თვითმმართველობა გავიდა პირველიდან მეორე კორპუსში. ეხა ჩვენ მოსულები ვართ ამ მეორე მხარესთან და ვეუბნებით, რომ თქვენს უნდა გადადგათ შესაბამისად რაღაცა ნაბიჯები. და მე უკვე ვთხოვეთ ორივე მხარეს, რომ გამოგვიყონ რამდენიმე სტუდენტი, რომლებიც დასწრებიან ჩვენთან ერთად და ერთად ჩამოვაყალიბებთ ყველა ამ პრობლემას. ისინი რასაკვირველია გარკვეულ გარანტიებს ითხოვენ. ეს ადვილად ეხლა კორპუსი, მითხოვენ მთელი უნივერსიტეტი არის ალყაში და პოლიცია დგას. ეხლა ისინი ადვილად ასე გვენდონ, რომ გავიდნენ, გვეუბნებიან პირდაპირ. უკვე ბევრი იყო ასე მოსული რაღაც, მაგრამ ჩვენ ასე აკადემიურ საბჭო ვართ, არც წარმომადგენლობის საბჭო ვართ. ჩვენ ვართ ჩვეულებრივი რიგითი პროფესორები, რომლებიც ძალიან შეშფოთებულები ვართ, რაც მოხდა იმით. და ხვდებით, რომ რადგან ესეთ სიტუაცია უკვე არაკონტროლირებადი გახდა, რომ აბირიდოთ რაღაცა გაცილებით უფრო მძიმე. სასწავლო პროცესში რო ჩაიშალა, ეს არის უდიდესი დათმა უნივერსიტეტისთვის. აი ამას ვთხოვთ ეხლა, რომ აღვადგინოთ, გვინდა რომ ჩვენ შევთავაზეთ მათ, რომ გავიდნენ, დაიწყოს სწავლა და დღის მეორე ნახევარში ესეთი აქციები, მშვიდობიანი აქციები ჩატარდეს უნივერსიტეტის ეზოში. რატომ არ საჭირო შენობაში შემოჭრა და აურზაურის და პოლიციაც ხომ? რატომ უნდა იდგეს ეხლა პოლიცია? არ უნდა იდგეს. ეს არის ძალიან. რა თქმა უნდა, სიტუაციის დეესკალაცია არის მნიშვნელოვანი, თუმცა სტუდენტების მხრიდან არგუმენტი იქნება ალბათ ისიც, რომ ისინი არამხოლოდ დღეს გუშინან ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ითხოვდნენ იმას, რასაც ითხოვენ დღეს. და ეს არ ყოფილა არავის მხრიდან არც ყურადღება მიქცეული, შესაბამისად არ შესრულებული. თქვენ რამდენად იქნებით მოგვიანებით? თქვენ რამდენად იქნებით მოგვიანებით უკვე ჩართული იმაში, რომ თუნდაც ის საკანონმდებლო პრობლემები, რომელიც არსებობს და ხარვეზები იქნება აღმოფხვრილი და თუ არის საჭიროება იმის, რომ უკვე ხელისუფლების მხრიდანაც იყოს გააქტიურება ამ მიმართულებით? დასაკვირველია, ჩვენ ასეთი გადაწყვეტება თუ სტუდენტები ის არ გაგვიწეხავენ, თუ სტუდენტები თავის ნათქვამ სიტყვა შეასრულებენ, ჩვენ გვაქვს ასეთი შეთავაზება, დავხდეთ მაგათთან ერთად ყველა ეს ცვლილებები საკანონმდებლო დონეზე, რაც არის შესაძლებელი და გასაკეთებელი და ჩასატარებელი, მათთან ერთად შეთანხმებით ჩვენ არ ვადგენთ ამას განათლების სამინისტროში და აი ხელისუფლება აქ უნდა დაგვეხმაროს. ამას ვამბობ თავსახაც, იმიტომ რომ რაღაცა ბიუროკრატიული მანქანები თქვენ ეხლა ჩემზე უკეთესად იცით, რომ მუშაობ ყველგან. და თუ საქართველოში არის ნება იმისა, რომ აქ იყოს სიმშვიდე, აქ არ იყოს ქაოსი, ამის როდესაც რაღაცა საკანონმდებლო ინიციატივით შედის ესათუის უნივერსიტეტი, რატო განამარტო ჯავახიშვილი, ილია ჭავჭავაძის უნივერსიტეტი, ქუთაისის უნივერსიტეტი, როცა რომელიღაცა უმაღლესი სასწავლებელი შედის საკანონმდებლო ინიციატივით, განათლების სამინისტროს მხრიდან ეს უნდა იყოს შესმენილი. მე პირადად არაერთხელ გამიგონია რაღაცა, რომ იცით რა, აი სამინისტრო ამაზე არ წამოვა და ამ დროს ვიცით თითქოს ავტონომია. შეიძლება ეს არასწორი ინფორმაციას გვაწვდინენ, მაგრამ პრინციპში სამინისტრომ ძალიან კარგად იცის სადარი ხარვეზი. ასევე კარგად იცის საპარლამენტო კომიტეტმა ეგ განათლების, რა სად გვაქვს ხარვეზები. ეს ამ სტუდენტების გასარჩევი არ უნდა გამხდარიყო. და სამინისტროსაც უნდა ეზრუნა თავის დროზე ამაზე და განათლების კომიტეტსაც საპარლამენტოს. ქალბატონიანა, კარგად ვიცით ყველამ სად რა ხარვეზი გვაქვს. თქვენ აღნიშნეთ, რომ რაღაც ეტაპზე შეიძლება დაგჭირდეთ ხელისუფლების მხრიდან დახმარება. ამ ეტაპზე როგორ აფასებთ ხელისუფლების მიდგომა საკითხისადმი? რამდენად ადეკვატურია ის განცხადებები, რაც კეთდება და ხომ არ ფლობთ ინფორმაციას, რატომ დატოვა რამდენიმე წუთში შეხვედრაზე შესულმა ვლადიმერ პაპამ შეხვედრა თამარ სანიკიძესთან? სად დატოვა? არა ვარ საქმის კურსის სტუდენტებთან ვიყავი შეხვედრაზე. სად დატოვა შეხვედრა? თამარ სანიკიძე შეხვდა და მედიაში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად რამდენიმე წუთში დატოვა ეს შეხვედრა. დღეს? დიახ. არა ვარ საქმის კურსში, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ამ წუთში გეუბნებით ეხლა მიდის ჩვენი მოლაპარაკება მეორე მხარეს სტუდენტებთან თვითმმართველობიდან. ამიტომ მე სადაც ავყოფილვარ, არ ვიცი იმაზე თაობას ვერ დავიწყებ, ძალიან სამწუხაროა თუ რაღაცა არ შედგა. ქალბატონ დიანა, თამარ სანიკიძე იმყოფებოდა უნივერსიტეტშიც, მე მინისტრთან დაკავშირებით მინდა კონკრეტულად კითხოთ, მისი მხრიდან განკეთებული განცხადებები თითქოს არ გამორიცხავდა იმას, რომ ის ვლადიმერ პაპავას გადადგომას ემხრობა. მის პოზიციას თუ იცნობთ? თუ ის
სიტყვებია უკაცრავად. თამარ სანიკიძის განცხადებები არ გამორიცხავდა იმას, რომ ის ემხრობა ვლადიმერ პაპავას გადადგომას, რადგან თელ პასუხისგებლობას პრინციპში რექტორს აგისრებდა განვითარებულ მოვლენებზე. თქვენ თუ ფლობთ ინფორმაციას, როგორი არის სანიკიძის პოზიცია და მისი, თქვათ, ჩართულობით რამდენად შესაძლებელია ის, რომ სწორედ პაპავას გადადგომაზე იყოს უფრო მეტი აქცენტი გაკეთებული, მიუხედავად იმისა, რომ უნივერსიტეტი ავტონომიური არის ამას სასახად ხაზს. ჩემთვის ცნობილია, განთლების სამინისტროს პასუხი ყოველთვის არის ისეთი, რომ ჩვენ არ ვერევი თქვენ საქმეში. მეც მოვისმინე ეს გუშინდელი განცხადება ქალბატონ მინისტრის, რომ თითქოს გარკვეულწილად რასაკვირველია დარეგული შეცდომების არსებობა აღიარა მან. მაგრამ პირადად მე ქალბატონს ამას არასოდეს არ შეუხვედრი ვარ, არ მქონია ასეთი ბედნიერება. ამიტომ ჩემი პირადი აზრი, მე არ შემიძლია ხა მისი მოსა მე მისგან პირადად რაც ეთერში არ მომისმენია, სხვა პირადად საუბარი ჩემთან მას მე არ მქონია საუბარი. ამიტომ დანარჩენი რასაც ლაპარაკობ თქვენ ისევე ისმენთ როგორც მე. ამიტომ ეს შეფასება ოდერთან დაკავშირებითაც გითხოთ. თქვენ იყავით ინფორმირებული რომ უნივერსიტეტში არსებობს ოდერის ინსტიტუტი? ასეთი ინსტიტუტი და ზოგადად უნივერსიტეტში რომ არსებობს რაღაცა დაცვა და არამარტო უნივერსიტეტში არამედ არსებობს ყველა ორგანიზაციაში მე მგონი ეს საქართველოს კანონმდებლობით ოდერის არსებობა უკვე აღარ არის საჯარო დაწესებულებაში. ასე არსებობა და ამ ადამიანებს პიროვნულად ჩვენ არ ვიცნობ. გავიტანდიანა უნივერსიტეტის პროფესორი ამ პიროვნებას სიტყვაზე რომელიც დასახელებულიც იყო გონი აი გვარიცხეს და იმასორე მე პირადად არ შევხვედრი ვარ და არ ვიცნობ და ამიტომ მაგრამ გამორიცხვით მე ვერ გამორიცხავ რომ ასეთი სამსახურის აქ არსებობას. გასაგებია. მადლობა იმისთვის რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ რომ ჩვენს ეთერში საუბრობდა დიანა ციციგური პროფესორი საინიციატივო ჯგუფის წევრი რომელიც მთელი დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების შესახებ ჩვენ ბოლო ინფორმაციას გვაწვდიდა და საინიციატივო ჯგუფთან დაკავშირებით გეტყვით იმას რომ სწორედ ეს ჯგუფი იღებს პასუხისგებლობას რომ ორ განსხვავებულ მოსაზრებებად დაყოფილ სტუდენტების ჯგუფს შორის რაიმე სახის კონსენსუსი შედგეს და მათი მხრიდან დათმობები იყოს იმისთვის რომ მოხდეს რაიმე სახით ვითარების დეესკალაცია. და სწორედ აი ამ დათმობებზე შესაძლებელია თუ არა ამ დათმობებზე წავიდნენ აუდიტორიას 15 წევრები უკვე მათი ერთ-ერთი წარმომადგენელი ჩვენს გადაცემაში რეკლამის შემდეგ ისაუბრებს ნათია ხარჩილაძე იქნება სტუდენტი ჩვენ სტუმარი და გოლეთ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დაბრუნდებით.